კამერა კაცო ტირის კაი დაიმალე შენ უკანაში ვაი მე არ არ დაიმალოს სადა ხარ მოდი აა მაგაი აღარ ადგება უკვე აღარ ჩანს მაინც და რა უქნათ თუ აღარ ჩანს ვაი მე კაი მაშინ შენ დადექი ასე დადექი აა ესე ჩოაშ ჩოაშ ორ არა მაგარია ზო დავაი კარგია ვიყურებით წინ არ ინძრევით კამერაში არაცი დაჭდილულია სახე კაიპას ეს იყოს იყოს ახლა მზე და კაია ეხა კაია ერთხელ გავასწორო გადამარჯვნე შენ გამარცხნე უფრო სწორად. აი ეს ოდნავ ზევით ამოწია სულოდნა. კაცი? ანუ კაცი, კაცი. ზია. რესა. მუხთესი მაი. ნაზიბრულ. Мамия. Кат. Нанули. Эльза. კარგია. მართო. ესნა. ლუნა ხატია გელოდი თამუნა მარეკა შორენა მარო ცოტა აქეთ. სტოპ. კაია ვარ. კაია, აი ესე იდექი, ძალიან კაი. ჯემალი. ცია.